ესეც ჩემიო დაბადე. ჯვეშხივლია საქანთარიო. აი ამ სახლში დავიბადე და გავიზარდე. ახალ მფლობელს კარგი ღობის გაკეთება დაუწყია, ძალიან გამიხარდა. ეს გახლავთ ბადრის სახლი, ვისთან ერთადაც გავიზარდე, ყოველ დღე ერთად ვთამაშობდით. ეს ბიძა ჩემი და ბადრის მეუღლე ნატო გახლავთ. ჩემო ბატონო და ეს ჭანჭღავების სახლია. აი ისევ ჩემი მშობლიური ეზო. ჩემი ქუხნა სახლი, რომელიც ალბათ 150 წლისაა. ვისაც მოგეწონებათ ვიდეო და გახსოვთ თქვენი დაბადების ადგილი, გამოიწერეთ ჩემი Facebook ბლოგი, დამაფოლოვერეთ TikTok-ზე და Instagram-ზე და გამოიწერეთ ხიბულა.